გამომშვიდობისა. პირდაპირ ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი. მე ვარ ჟურნალისტი ნიკა რატიშვილი და თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას ღამის სტუდია. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი. გამომშვიდობისა ბატონო დავით. ჩვენი საეთერო კონფლიქტის შემდგომ ეს უკვე ეს მე მგონი პირველი შეხვედრაა ჩვენი. მას შემდეგ ახალი წელიც იყო და ძალიან ბევრი რამ მოხდა საქართველოში. ამდენად ბუნებრივია ჩვენი საუბარი დღეს ძალზე საინტერესო იქნება. ბატონ დავით, რა არის ის პოზიტივი, რაც ამ დროის განმავლობაში რა მიგაჩნიათ პოზიტივად, რა მოხდა ისეთი, რაც პოზიტივად მიგაჩნიათ ამ დროის განმავლობაში, რაც ჩვენ არ ქონია პირდაპირ ეთერი, რომელიც ძალიან დაგვიძველდა. გისმენთ. მიუხედავად იმისა, რომ 9 მარტი დაიწყო და შემოსვლისას არც მოგილოცე, იმიტომ რომ უკვე 9 მარტი ამეთქი, მაინც მინდა თქვენც და ყველა ქალბატონს მიულოცო. გასული დღე უკვე 8 მარტი. რა უსურვო ბედნიერება. ჩვენ ბოლოს მართლაც რამოდენიმე თვის წინ შევხვდით. 1 დეკემბერს. 1 დეკემბერს იყო ეს ამბავი? დიახ. გველის ნაკმენივით მახსოვს ბატონო დავით. ის შეხვედრა დასრულდა არც თუ სასიამოვნოდ. მე მინდა თქვა რომ არ უნდა დამეტოვებინა ისეთ რა თქმა უნდა. მიუხედავად ყველაფრისა, ყველა ჟურნალისტსაც, რესპონდენტსაც გვართებს მეტი მოთმინება და ამტანობა, ასე ვთქვათ. ამიტომ ჯობდა არ დამეტოვებინა, მაგრამ რაც მოხდა, მოხდა. რა შეეხება გამვლელ დღეებს და კვირებს და თვეებს, ერთი შეხედვით თითქოს და რა შეიცვალა. და შესაძლოა მოქალაქე ტელემაყურებელი, რადიომსმენელი რაღაცნაირად ცოტა არ იყოს გაურკვევლობაშია, რომ აბა, რა მოხდა ამ სამი თვის განმავლობაში? ხო, მოხდა, ხო დაიწია. არა, არ მგონია რომ დაიწია, არ დაიწია. მე მგონია რომ პირველი ესეთი ემოციური აჟიოტაჟი, რაც მოყვა ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ ცხოვრებაში გამოჩენას, ეს ემოციური აჟიოტაჟი გადავიდა უფრო რაციონალურ განსჯაში და რაციონალურ მზადებაში, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური განაცხადი თავისთავად ეს იყო პროცესის დასაწყისი და მან თავიდანვე განაცხადა და მისმა კოალიციურმა პარტნიორებმაც არაერთხელ გამიმეორეთ, რომ ეს განაცხადი შედეგი თუნდა დასრულდეს საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებით. და ეს შედეგი მოსამწიფებელი და მოსატანია ძალიან სერიოზული შრომით, გარჯით და ძალიან ბევრი თვალსაზრისით მომზადებით ამ შედეგისთვის. დღევანდელი მდგომარეობით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბიძინა ივანიშვილის გაცხადებული გეგმა, რომელსაც შემდგომ უკვე კოალიციური პარტნიორების თანამონაწილეობით განიხილავდა და ეს უკვე ჩვენ საერთო გეგმად იქცა, პრაქტიკულად ყველაფერი მიდის დასახული გეგმის მიხედვით. დასახულ გეგმაში გულისხმობა ის, რომ ითქვა, რომ კოალიციის საბოლოოდ გამოცხადებამდე საჭირო იყო კოალიციურ პარტნიორებთან ძალიან ბევრ საკითხზე შეთანხმებების მიღწევა, ოპოზიციურ სპექტრში ვითარების გარკვევა და ბიძინა ივანიშვილის მხრიდან გაკეთებულ განაცხადში, პრიორიტეტებში ხაცნაირად მისივე საბოლოოდ ჩამოყალიბება. ეს პროცესი დასრულდა და დღეს კოალიცია „ქართული ოცნება“, ეს არის უკვე ფუნქციონირებადი მოქმედი პოლიტიკური კოალიცია, რომელიც შედგება რამოდენიმე სუბიექტისგან, რომელსაც შემოუერთა ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის ორგანიზებული ჯგუფები და პოლიტიკური ძალა, რომელმაც არჩევნებში წარმატება უნდა უზრუნველყოს პოლიტიკური ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით სახეზეა. მეორე სერიოზული განაცხადი, მაგრამ ძალზე ბევრი პოლიტიკური ჯგუფები ეს კოალიციის შემოერთებას გულისხმობთ? ისინი კოალიციას შეუერთდნენ თუ მოძრაობას „ქართული ოცნება“? მე ამ შემთხვევაში უკვე საუბრობ პოლიტიკურ კოალიცია „ქართულ ოცნებაზე“, ანუ იმ პოლიტიკურ გაერთიანებაზე, რომელიც არჩევნებისთვის უკვე მიიღებს საარჩევნო ფორმას, ანუ საარჩევნო ბლოკის ფორმას. მე სწორედ ამაზე ვსაუბრობ. და მეორე ნაწილი ამ გეგმის ეს გულისხმობდა თავად ბიძინა ივანიშვილის ახალი პოლიტიკური პარტიის ფორმირებას. ამ ხნის განმავლობაში მან სერიოზული სამუშაოები ჩაატარა, ძალიან ბევრ ხალხს შეხვდა და ჩვენ ნახეთ ეს პრეზენტაციაც, როდესაც მან საინიციატივო ჯგუფი წარმოადგინა და განაცხადა, რომ უახლოეს ხანებში უკვე თავად პარტიის ფორმირებას დასრულდება. ეს იყო ის, რაც გარეთ ჩანდა, ასე ვთქვათ, ყველა დაინტერესებული პირისთვის ცხადი იყო, მაგრამ ამის პარალელურად მიმდინარეობდა ძალიან ბევრი სამუშაოები საქართველოს ყველა რაიონში და ქალაქში
კოალიციური ერთიანი სტრუქტურების ჩამოყალიბების და კოალიციური ოფისების გახსნის თაობაზე. ეს თავიდანვე ითქვა ჯერ კიდევ დეკემბრის ბოლოს, რომ გაზაფხულის დადგომისთანავე, რომელსაც სააკაშვილი ვერ შეაჩერებს, რომ ამას ხშირად მეორე პატრონების ძინა და ეს ნამდვილად ასეა პოლიტიკურადაც, ჩვენ დავიწყეთ ამ გასულ ორშაბათს უკვე ოფისების გახსნა დღევანდელი მდგომარეობით. სად გაიხსნა ოფისები? მცხეთაში? ოფისები გაიხსნა ქობულეთში, ხობში, ჭიათურაში, მარნეულში, გურჯაანში, მცხეთაში, საგარეჯოში, ხვალ იქნება გახსნა თიანეთში. მომავალ კვირას გაგრძელდება ეს პროცესი უკვე სხვა ქალაქებში და რაიონებში და მარტის ბოლოსთვის ჩვენ ყველგან გვექნება ფუნქციონირებადი ოფისი. ამასთანავე ჩვენ ცხადია ოფისში არ გულისხმობთ მხოლოდ შენობას, დროშას და აბრას. ანუ კმედითი იქნება ჯგუფები შევსაუბროთ იმ ჯგუფებზე, რომლებიც უკვე იქ სადაც გახსნა გამოცხადდა, იქ ეს ოფისების სრულფასოვანი დატვირთვით მუშაობენ სხვადასხვა მიმართულებით. ჩვენი ამოცანა ყოველ საარჩევნო უბანზე უკვე არჩევნების მოახლოებისთვის ყავდეს რამოდენიმე ათეული აქტივისტი, რომელსაც ექნება თავისი კონკრეტული ფუნქცია და დავალება. ეს საკმაოდ დიდი არმიაა აქტივისტების. ამ ხალხის შერჩევა, მომზადება სერიოზულ სამუშაოებს მოითხოვს. მზად არის ის სკოლა, ასე ვთქვათ, სადაც ჩვენი დამკვირვებლები, კომისიის წევრები სათანადო ცოდნას და უნარჩვევებს გამოიმუშავებენ. ამ თვალსაზრისით გვაქვს სერიოზული კონტაქტები საერთაშორისო ორგანიზაციებთან, რომლებიც ამაში მოგვეხმარებიან. სერიოზული თემა იყო ასევე კოალიციის, ასე ვთქვათ, განაცხადი, ის სადამფუძნებლო დეკლარაცია, რომელიც ჩვენ გამოვაქვეყნეთ კოალიციის შექმნის დღეს, სადაც ჩვენ ძირითადი ხედვები და დანაპირები გაცხადდა. ეს არის ქვეყნის შიგნით მიმდინარე სამუშაოები, მაგრამ განსაკუთრებით ინტენსიური იყო ქვეყნის გარეთ მუშაობა. ძალიან ბევრმა ჩვენმა კოლეგამ, მათ შორის მეც, ბევრი ქვეყნის დედაქალაქი მოვინახულეთ, საერთაშორისო ორგანიზაციებს შევხვდით და ის გარღვევა საერთაშორისო ასპარეზზე, რამაც უნდა მოიტანოს ხარდაჭერა ამ პოლიტიკური ძალისადმი, ეს პრაქტიკულად მიღწეულია. კვირა არ გავა, რომ რომელიმე სერიოზულ საერთაშორისო გამოცემაში არ დაიბეჭდოს ძალიან სერიოზული ანალიტიკური სტატია თუ ინფორმაცია საქართველოდან. ჩვენ განსაკუთრებულ აქცენტს ვაკეთებთ გრძელვადიანი საარჩევნო დამკვირვებლების მობილიზებაზე. ამ მიზნით გახდით ეუთოს შტაბინაში და ბევრ სხვა ადგილზე, იმიტომ რომ ჩვენი ხედვა ასეთია: აქტივისტების გამოჩენის და წარმოჩენის კვალობაზე ჩვენ უნდა გქონდეს სახელისუფლებო რეპრესიებისგან მათი დაცვის სისტემა. აი ეს გარანტიები, მექანიზმები შემუშავებულია. რა თქმა უნდა, ამ სისტემის სრულფასოვანად ამოქმედებამდე ჩვენ, ასე ვთქვათ, აი ამ პიკს აქტივობის არ გეგმავდით, მაგრამ ძალიან ბევრი რამ უკვე მობილიზებულია, ბევრ ადგილზე, იქ იმ ადგილებზე, საიდანაც რეაქციას ხელისუფლებისთვის აზრი და გავლენა აქვს. იქ არის უკვე, ასე ვთქვათ, მომზადებული ნიადაგი იმისთვის, რომ ინფორმაციაზე სწრაფად იყოს რეაქცია. საქართველოში მოქმედი დიპლომატიური კორპუსი უახლოეს ხანებში, დღეების ამბავია, ქმნის სპეციალურ ჯგუფს, რომელიც მუდმივ რეჟიმში იქნება მზად მიიღოს, განიხილოს კონკრეტული ფაქტები ამა თუ იმ დარღვევის, ამა თუ იმ პრობლემის, მოქალაქეთა პოლიტიკური თავისუფლების გამოხატვის შეზღუდვების თვალსაზრისით. ძალიან სერიოზული მუშაობა მიმდინარეობს ევროკავშირში, ევროპარლამენტში, იმისათვის, რომ ამ ყველაზე მაღალი ევროპული ტრიბუნიდან სათანადო შეფასებები მიეცეს იმ პრობლემებს, რომელიც დღეს გვაქვს, და სათანადო ყურადღება დაეთმოს იმ საპარლამენტო არჩევნებს, რომელსაც ჩვენ მზადებით. ამ ყველაფერში, რა თქმა უნდა, ჩვენ ვაწყდებით ახალ წინააღმდეგობებს ხელისუფლების მხრიდან, მაგალითად ცნობილი და მე მგონი საზოგადოების უკვე კარგად ცნობილი კანონი პოლიტიკური პარტიების დაფინანსების შესახებ, რომელმაც ბევრი პრობლემა გაუჩინა არამხოლოდ პარტიებს, არამედ მედიას, არასამთავრობო ორგანიზაციებს, მოქალაქეებს. ამ კანონთან დაკავშირებით
არასამთავრობო ორგანიზაციების განსაკუთრებული აქტიურობის გამო და არც ჩვენ ვიყავით ამ დროს გულხელდაკრეფილი, ეს პრობლემა, ვთქვათ, გასაგები გახდა მთელი მსოფლიოსთვის და ბოლო ხანებში ხელისუფლება რომ ალაპარაკდა რომ კი რაღაცეები ალბათ იქ შესაძლებელია და შევცვლით, ეს ამის დამსახურებაცა. მაგრამ მთავარი მაინც იყო და რჩება საქართველოს მოქალაქეების სწორი ინფორმირება მიმდინარე თემებზე. ამ თვალსაზრისით მედია საშუალებებში ბალანსი რა თქმა უნდა ჯერ კიდევ ძალიან შორსაა რაღაც თანასწორობისგან. ამ თვალსაზრისით მაგალითად ქართული ოცნების გაზეთი უკვე იქცა ძალიან სერიოზულ საშუალებად ინფორმაციის გავრცელების, მოსაზრებების გავრცელების. ტელევიზიასთან დაკავშირებით რაღაც პრობლემებიაო ამბობენ. ტელევიზიაზე მოგახსენებთ, რაც უფრო ნაკლებად ვიცი, მაგრამ რაც ვიცი მოგახსენებთ. რაც შეეხება გაზეთს, რომელიც უკვე ყოველკვირეული გახდა ქართული ოცნება, ვერ წარმოიდგენთ რამხელა მოთხოვნა ამ გაზეთზე. ჩვენ რედაქცია ახერხებს თითოეულ რაიონში საშუალოდ 3-4000 ეგზემპლიარის მიწოდებას, მაგრამ მოთხოვნა არის 10-ჯერ მეტი. ეს იყო ერთგვარი საცდელი პროექტიც, იმიტომ რომ მოგეხსენებათ განსაკუთრებით რეგიონებში მოქალაქეებს აქვთ განცდა რომ ისინი არიან მუდმივი მეთვალყურეობის ქვეშ, ამიტომ ღიად ხანდახან გამოხატვა თავიანთი პოლიტიკური სიმპათიების ბევრს აფიქრებს. მაგრამ შეგიძლიათ ნახოთ ეს სხვადასხვა მედია საშუალებებში თუ სოციალურ ქსელებში, სადაც ადამიანები ყოველგვარი მორიდების გარეშე პირდაპირ ასე ვთქვათ იტაცებენ გაზეთებს, რომელიც ვრცელდება თავშეყრის ადგილებში და ასე შემდეგ. ეს ახლა ეს არის ის პოზიტივი და ის ტაქტიკა, რომელიც კოალიციამ ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით და ლიდერობით აირჩია, რომ ჩვენ არ უნდა დაუშვათ ეგრეთ წოდებული ფალსტარტები. ფალსტარტი, ანუ რაღაცა მობილიზება და პიკის მიღწევა მაშინ, როდესაც ჯერ შედეგი მიუღწეველია. ამიტომ უახლოესი თვეები მარტი, აპრილი, მაისი, ივნისი, ეს იქნება განსაკუთრებული აქტიურობის თვეები და საბოლოო, ასე ვთქვათ, კამპანიური შეტევა, თუ შეიძლება ასე ითქვას, ეს დაგეგმილია, რა თქმა უნდა, აგვისტო-სექტემბრის განმავლობაში. რაც შეეხება ტელევიზიას, თქვენი კითხვა. დიახ. ეს საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა ამ მისთაობაზე განაცხადი, მან ისიც თქვა, რომ თავის დროზე მეცხრე არხის დახურვით მან როგორც ჩანს და როგორც მას შემდგომ მომავლენებმა აჩვენა, ლაცტორინა ბიჯი არ გადადგა, ამიტომ ის რაღაცა ლაცტორი არა, არასტორინა ბიჯი გადადგა. კი ბატონო, ეს ასე ვთქვათ, შორს არა ერთმანეთისგან ეს ცნებები. ეს იმპერატორია. კი ბატონო, და იგი გარკვეულწილად თვლის, რომ ვალშია ქართული საზოგადოების თუ ტელემაყურებლის მოქალაქეების წინაშე და ამიტომ მან დაიწყო მცდელობა ახალი, ну, ფაქტობრივად მეცხრე არხის აღდგენის, მოდი ასე დავარქოთ მას. ну, დეტალები იქ თვითონ ტელევიზიის კეთების და ასე შემდეგ ეს ჩემთვის ცნობილი არა, მაგრამ ის კი ვიცი, რომ რამოდენიმე კვირაა, როგორც მეუბნებიან, დარჩენილი მანამდე, სანამ ეს ტელევიზია დაიწყო. ზმლავრად გავა ეთერში მოიცავს საკმაოდ დიდ ქსელს თუ ეს ლოკალური იცით, აი ტექნიკურ დეტალებში ვერ ვერკვე, მაგრამ ამოცანა ისაა, რომ ყველა მსურველს შეეძლოს ამ ტელევიზიის საქართველოს მასშტაბი და არა მხოლოდ საქართველოს. ეს როგორც ვიცი, ეს არ არის, კიდე მომეხმაროთ ტერმინებში, მოკლედ ეს არ არის, აი ეს არ პირდაპირ ქსელის, მოკლედ ეს არ არის იმედი რუსთავი ორი პირველი არის სიჩირე. ანუ ამას ჭირდება საკაბელო ტელევიზია, სატელიტური მიმღები, მაგრამ საქართველოში ამ თვალსაზრისით საკმაოდ წინწავი და საქმე და ბევრმა მოქალაქემ შეიძინა სატელიტური ანტენა, ბევრი კომპანია სპეციალურ პროექტებს ახორციელებს ამ მიმართულებით და ალბათ აქაც იქნება გარკვეული. და ამ თემშების, აი ამ ანტენის გარკვეულად დახმარება საზოგადოებისთვის განსაკუთრებით რაიონებში, რომ მათთვის ხელმისაწვდომი იყოს, ალბათ არ იქნება თქვენთვის ახლა იმდენად პრობლემატური. და ეს ჩვენთვის, პირადად ჩემთვის არც პრობლემატურია და პრობლემულიცაა, მაგრამ ნებისმიერი ტელევიზია, ну, გარდა საზოგადოებრივი არქისა,
ეს არის ფაქტობრივად ბიზნეს ორგანიზაცია, რომელსაც უნდა კონდეს თავისი დათვლა და მათ შორის მარკეტინგული, ასე ვთქვათ, პოლიტიკაც როგორ და რის საშუალებით უნდა მიიმხროს მეტი მაყურებელი. ასე რომ ის ხალხი, ვისაც ეს ევალება, იმედია სათანადო მექანიზმს შესთავაზებენ მოქალაქეებს, ვისაც ამის სურვილი ექნება. არა, ცხადია, აქ ერთი ტელევიზიით ეს საკითხი ვერ და არ მოგვარდება, იმიტომ რომ არც ბიზნეევაშვილს, არც ჩვენ არ წარმოგვიდგენია რაღაცა ასეთი ვერსია, რომ აი რუსთავი ორი და იმედი ხელისუფლებას ემსახურება და ახალი არხი უნდა მოემსახუროს ერთ პოლიტიკურ ძალას. უბრალოდ ტყუილი და მართალი იმდენადა, ასე ვთქვათ, საპროპაგანდისტული საშუალებით ხელისუფლებისგან იმდენად დიდი სიცრუე მიეწოდება მოსახლეობას, რომ ნებისმიერი სუპერ ობიექტური ტელევიზიაც კი შესაძლოა უცებ ჩანს მიკერძოებულად. საპირწონად, დიახ. მიკერძოებულად, იმიტომ რომ იმდენადაა დარღვეული ბალანსი, რომ კიდევ მეორე სრულიად ობიექტური ტელევიზიასაც კი რაღაცა შეხედავს და ეს ხო ოპოზიციურია. ოპოზიციური კი არა, სიმართლის თქმელი უნდა იყოს ესა თუ ის ტელევიზია და მაშინ აქვს ამასაც. ჯამში ეს ყველა თუმცა ალბათ ამეთანხმებით რომ ამ შემთხვევაში რაღაც გარკვეული კრიტიკული დამოკიდებულება იქნება, ვინაიდან ტელევიზია იხსნება და კეთდება უშუალოდ ბიზნეევანიშვილის პატრონაჟი. და ეს მიდგომები რა თქმა უნდა იქნება. ეს თქვა უნდა თავად ტელევიზიამ უნდა დაგვარწმუნოს ყველა თქვენს მეც მოქალაქეებიც, რომ ეს არ არის ერთი პირის ან ერთი პოლიტიკური ძალის წმინდა პროპაგანდისტული საშუალება, ზოგადად არსებობს მოვლენა ასეთი პარტიული გაზეთი. ახლა როცა გაზეთს აწერია, რომ ესაა პარტიის გაზეთი, ახლა ცხადია მას რაღაც იმ ობიექტურობაზე და დაბალანსებულობაზე პრეტენზია არ უნდა ქონდეს და არც აქვს. там კითხველისაც ეს გასაგებია. კი, მაგრამ ტელევიზია ცოტა სხვა მომენტია. ამას ვაბობ, სწორედ. ტელევიზია ეს ცოტა სხვა თემაა და ის რასაც ვედავებით ხელისუფლებას, რომ პირდაპირ თუ შემოვლითი გზებით საკუთარს პროპაგანდისტულ მანქანად აქცია ნაციონალური მაუწყებლები, რა თქმა უნდა, ეს ასე არ უნდა განმეორდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, ამიტომ ტელევიზია, მე მგონია რომ სხვანაირად ეს ტელევიზია ვერც იქნება სათანადო ფუნქციის შემსრულებელი. იმიტომ რომ ვერ გახდება პოპულარული, ვერ იქნება ყურებადი. იმიტომ რომ ჩვენ გვიყუროს და გვისმინოს მხოლოდ იმ ადამიანებს, ვინც დღესვე მხარს გვიჭერენ, ეს არ არის ჩვენი ამოცანა. მხოლოდ ჩვენი ამოცანა, ვინც არ გიჭერს მხარს, იმათაც და გავცელდეს ეს და ვინც რაღაცა მერყეობს ან შიშობს ან რაღაცა იმან დაინახოს რომ აი სიმართლე ეს არის. ეს მიიწევა მხოლოდ ობიექტურობის საშუალებით, რომელსაც აქვს დაბალანსებული საინფორმაციო თუ არ ვიცი პოლიტიკური პოლიტიკა. სატელევიზიო პოლიტიკა, საეთერო პოლიტიკა. ბატონო დავით, რამდენიმე კითხვა მინდა მოვასწრო, სანამ ჩვენი მსმენელები დაგვიკავშირდებიან, ცოტა უხერხული კითხვა მინდა დაგისვათ. თინათი ხიდაშელი თქვენი მეუღლე ხელმძღვანელობდა ივან ბიძინა ივანიშვილის პიარს. რამდენ მართალი იყო ეს? ხელმძღვანელობდა პიარს? ხელმძღვანელობს, ხელმძღვანელობს. დიახ. თინა ხიდაშელი ხელმძღვანელობს არა ბიძინა ივანიშვილის პიარს, არამედ კოალიციის სისტემაში არსებობს შტაბი, კოალიციის მართვის სტრუქტურა, რომელსაც ხელმძღვანელობს პოლიტიკური საბჭო. პოლიტიკურ საბჭოში დღევანდელი მდგომარეობით არის 9 წევრი. თავად საბჭოს ხელმძღვანელობს ბიძინა ივანიშვილი. და ამ სისტემაში შექმნილია 4 მიმართულებით აღმასრულებელი სტრუქტურები. ერთი ესაა საარჩევნო ინფრასტრუქტურის სამსახური, სადაც თავმოყრილია ყველაფერი, რაც დაკავშირებულია ოფისების გახსნა, იქ ოფისებში სათანადო ფუნქციებით ხალხის მობილიზება, ამ საარჩევნო დამკვირვებლები, კომისიის წევრები, კარდაკარი, აღმორჩეველთა სიები და ასე შემდეგ. არ დაგვლით, მოკლედ ის საკმაოდ დიდი სტრუქტურა. მეორე სამსახური ეს არის საორგანიზაციო სამსახური, რომელსაც ევალება პოლიტიკური კოალიციის და შემდგომ უკვე საარჩევნო სუბიექტის აქტივობების ორგანიზება, ეს არის აქციები, შეხვედრები, იმავე გაზეთის გავრცელება, ვთქვათ, ან რაიმე სხვა პლაკატების გაკვრა და ასე შემდეგ, ახალგაზრდული პროექტები და ახალგაზრდების ჩართვა ამ პროცესში, ესაა საორგანიზაციო სამსახურის საქმე. არის PR სამსახური, რომელშიც არის პრეს სამსახური, ანალიტიკური ჯგუფი, რომელიც მიმდინარე მოვლენებს აკვირდება პრესას და ტელევიზიას, აანალიზებს. არის
PR სტრატეგიის ჯგუფი, რომელიც მუშაობს კოალიციის პროგრამაზე, მესიჯებზე, იმიჯზე და ასე შემდეგ. აქვე არის ჯგუფი, რომელიც მუშაობს საერთაშორისო მიმართულებით სხვადასხვა ქვეყნებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობებს კურირებს, ასე ვთქვათ, კიდევ სხვა ჯგუფებიცაა. ამას ხელმძღვანელობს თინათინ ხიდაშელი. წინა ჯგუფები, რაც მეკითხარით, საარჩევნოს ხელმძღვანელობს ირაკლი ჩიქოვანი, საორგანიზაციო სამსახურს ხელმძღვანელობს ზვიად ძიძიგური, პიარ სამსახურს ხელმძღვანელობს თინა ხიდაშელი და არის უზრუნველყოფის სამსახური, საფინანსო სამსახური, აი ოფისების დაქირავება, აღჭურვა, გადაადგილება, ტრანსპორტი, კომუნიკაციები. ამას ხელმძღვანელობს ირაკლი ღარიბაშვილი. იქ არიან სხვა პარტიის წარმომადგენლებიც, მოადგილეების სტატუსით და ასე შემდეგ. ასე რომ ეს არის შტაბის სისტემა და სტრუქტურა, რომელიც არის ჩვეულებრივი ამბავი პარტიულ ცხოვრებაში, პოლიტიკურ ცხოვრებაში, ის როგორც ნებისმიერ პარტიაში არის ამ ტიპის მიმართულებებზე პასუხისმგებელი ადამიანები, ასევეა კოალიციურ სტრუქტურაში პასუხისმგებელი ადამიანები. ახლა ბატონო დავით, საზოგადოებრივ ტრანსპორტში ეს იქნება სამარშრუტო ტაქსი, მეტრო, ავტობუსი, თავშეყრის ადგილებში, დიდ სუპერმარკეტებში, ბაზარში ხშირად არის საუბარი, რომ რესპუბლიკელები რაღაც გვერდზე აჩუჩებენ იმ პოლიტიკურ ჯგუფებსან ადამიანებს, რომლებიც მათ თვალსაწიერში რაღაც ვერ ხვდებიან. ეხლა უკვე ამ ბოლო დროს გავრცელდა ხმა, რომ თვითონ რესპუბლიკელებს ეს პირველობა ჩამოერთვათ, რომელია მართალი და რა ხდება ამ მხრივ. იმიტომ რომ ეს იცით რა არის, ეს ხმები დადის საზოგადოებაში და ფიქრობ, რომ ამ კითხვებზე პასუხის გაცემა თუ ვინმე გვისმენს ახლა და გვიყურებს, მათთვის საინტერესო იქნება. შეამოწმეთ, მე ახლა ნამდვილად არ შემიძლია ლაპარაკო იმაზე, გუშინ რა საუბრობდნენ ამა თუ იმ სამარშრუტო ტაქსში და დღეს სასავლე ხვალაზე საუბრობენ. ეს ძალიან კარგია, ეს ძალიან კარგია, რომ კოალიცია ქართული ოცნება არის ყურადღების ცენტრში და ძალიან ბევრი საკითხი საინტერესოა მოქალაქეებისთვის, ეს ძალიან კარგია. რაც შეეხება ამ ტიპის, ასე ვთქვათ, მითქმა-მოთქმას, ესეც უბრალოდ გარდაუვალი თანამდები ამბავია პოლიტიკური ცხოვრებისთვის. ეცეთა ვაკვირდები ისე, როგორც ის რომა ჰოლივუდის მსახიობების ცხოვრება, ხო, იქ ხო შეუძლებელია რაღაცა ჭორების და რაღაცების გარეშე და ეს იქ მიიწევს. პოპულარობას თანს დევს, ეს არის თანამდები პროცესი. ზოგადად პოლიტიკურ ცხოვრებასაც თანს დევს ასეთი მიქმომოთხმა და ჭორაობა. მე მინდა გითხრათ, რომ არც პირველ, ასე ვთქვათ, მოსაზრებას თუ ასეთი მოსაზრება ასე ცირკულირებდა თავშეყრის ადგილებში. არანაირი საფუძველი არ ქონია. ამ ტიპის კამპანია, ასე ვთქვათ, ანტი რესპუბლიკური კამპანია ნამდვილად შეინიშნებოდა და ორგანიზების ელემენტები შეინიშნებოდა გარკვეული პერიოდის განმავლობაში, ეს ძირითადად ნაახალ წლებს რაღაცა ვთქვა. აღარ შეინიშნება. კამპანია არ შეინიშნება თუ არა, ახლა მოსაზრებები ბევრს აღარ ექნება კიდეც. არა, სადღაც ნაახალ წლებიდან თებერვლის შუარიცხვებამდე ეს იყო მასობრივი კამპანია სახელმწიფო მედია საშუალებებითაც, არა მხოლოდ სახელმწიფო მედია საშუალებით, უბრალოდ უცებ გაჩნდა თემა, რომ აი ესე იგი რესპუბლიკელები მართავენ და წვეტენ ყველაფერს ამ კოალიციაში. რა თქმა უნდა, ეს არის ყო ჩვენ გვაქვს ჩვენი ადგილი და როლი ამ პროცესში. მე წამ პოლიტიკური საბჭო ახსენე, იმ პოლიტიკურ საბჭოზე 9 კოლეგა შორის ორი რესპუბლიკელიც ზის ხოლმე, აი სამსახურის ხელმძღვანელებიც გესწრებიან და იქ ორი რესპუბლიკელი თქვენ და დავით ბერძენიშვილი. ანუ სამი ხართ თქვენ, დავით ბერძენიშვილი და თინათი ხიდაშელი, როგორც სამსახურის უფროსი. როგორც სამსახურის უფროსი, სამსახურის უფროსები. უმრავლესობაში არის წარმოდგენილი. როგორ ვართ უმრავლესობაში, დავით ვალოთ უგნებავთ აქ. ხუმრო. დავით ვალოთ. ყველაფერი, ყველაფერი თვითა თავისუფალი დემოკრატებიდან პოლიტსაბჭოს წევრები არიან ირაკლი ალასანია და ალექსი პეტრიაშვილი. სამსახურის ხელმძღვანელია ყველაზე დიდი სამსახურის ირაკლი ჩიქოვანი. ვიძინა ივანიშვილის მხრიდან არის ნოდარ ხადური, ვიძინა ივანიშვილი, ირაკლი ღარიბაშვილი, ესე იგი სამი ყოფილა, ხო? არის კახა შარტავა, არის ზვია ძიძიგური და ასე შემდეგ. ესე იგი დაჩაგრეთ კონსერვატორები და ფორუმები? არავითარ შემთხვევაში, არავინ დაჩაგრულა. თვითონ არიან წარმოდგენილი. ესე იგი არავინ დაჩაგრულად არ გზნობს თავს, ძალიან კომფორტულად მუშაობთ. რა შეეხება იმ საკითხს, რომ თითქოს ჩვენ რაღაცაზე სუპერ გავლენა გქონდა, ну ეს უბრალოდ ელემენტარულად საქმეში ჩახედული ადამიანისთვის რა თქმა უნდა ყოველგვარ დამაჯერებლობას მოკლებულია. ეს ასე ვერ იქნება. მე ამაზე არერთხელ ვისაუბრიკი თქვენს ეთერში ამ სწორედ ამ პიკზე ანტირესპუბლიკური კამპანიის არ ყოფილა რა სხვა ეთერებში ამაზე ხშირად მე შევამკითხავს და საუბრობდი.
იცით რა, ბიძინა ივანიშვილი არ არის ისეთი პიროვნება, რომ ან ერთვა რესპუბლიკურმა პარტიამ, ან ცხრა პოლიტიკურმა ორგანიზაციამ ეს ადამიანი რაღაცნაირად მონუსხოს, გავლენის ქვეშ მოაქციოს და ასე შემდეგ. ისე როგორც არც მე ვარ ასეთი ადამიანი, რომ რამდენიც არ უნდა პარტია და ადამიანი იყოს ჩემს გარშემო, აი გადავედი ვიღაცის ჩქულას. ჩვენი ძალა სწორედ ამაშია, რომ საკმაოდ ძლიერი და პრინციპული ადამიანების ერთობაა და ასეთი ამბები შეუძლებელი. ასევე გვექნება საუბარი ბატონო დავით თქვენს პრინციპულობაზე. ამავე მიმართულებითაა. სწორედ ისიც, რომ ახლა თითქოს რაღაცა ხდება რესპუბლიკური პარტია, თქვენ კითხვაშიც რაღაც არ ვიცი, ეს შეთხოვით იყო თუ თქვენს თავშეყრის ადგილზე გაგონილი ფრაზა ბძანეთ, რომ თინათლ ხიდაშელი იყო, რომ ესე იგი იყო და აღარ არის, ხო? ყველანი ვართ იქ, სადაც ვიყავით და მუშაობთ ამასობაში. არა, არა, ეს ნამდვილად თუ უბრალოდ და ის საკუთრის კერო უბრალოდ, აი თითქოს ახლა ჩვენ რაღაცა პრობლემა გვაქვს. ამ ნაწილში ერთ რამეს მინდა გავუსვა ხაზი. ეს რაც ჩამოგითვალეთ ხალხი, ვინც რა ფუნქციითა დაკავებული. ეს არის დღევანდელი მდგომარეობა, როდესაც ასაწყობია სისტემა. აი ამ სისტემის აწყობის კვალობაზე, არჩევნების მოახლოების კვალობაზე, მაჟორიტარულ ოლქებში პოლიტიკური ბრძოლის გაჩაღების კვალობაზე ჩვენ წადია მივიღებთ გადაწყვეტილებებს, რომლის შედეგადაც შესაძლოა ეს ადამიანები, რომელსაც ახლა ჩამოვთვალეთ, თქვენ იხილოთ არა შტაბის რომელიმე სამსახურში ან პოლიცსაბჭოში, არამედ რომელიმე ოლქში მაჟორიტარ კანდიდატად გადაგებული დღე და ღამე. ასე რომ ეს გადაწყვეტილებები იქნება, ჩვენ მივიღებთ ოპტიმალურ გადაწყვეტილებებს, როდის ვინ სად არის საჭირო და ამიტომ ასე ვთქვათ, ამ თვალსაზრისით რესპუბლიკელებისადმი დადებითად განწყობილ მაყურებელს მინდა უთხრა, რომ ყველაფერი წესრიგშია და არც ის იყო სანერვიულო, რომ რაიმე ზედმეტი გავლენები ჰქონდა და ამით შეიძლება საქმე გაგვიფიჭებინა და არც ის, რომ ეს პრობლემა ისე როგორც არც ერთ სხვა პარტიის მიმართ ეს საკითხი არ დგას, ვინც ნაკლებადაა კეთილგანწყობილი, ის იმად დამშვიდება, ცოტა გამიჭირდება, იმიტომ რომ მინდა მათ უთხრა, რომ რესპუბლიკური პარტია თავისი როლით და ადგილით ამ საქმეში გააკეთებს ყველაფერს, გააკეთებს ყველაფერს, რაც შეიძლება. თუ გადანაწილდა უკვე კვოტები, რესპუბლიკელები, ალასანიას პარტია, ფორუმი, ზვიადი ძიგური, ის ინდივიდუალურად არის, როგორც ვიცი, იგივე კობა დავითაშვილი, გუგული მაღრაძე, აკაკი ასათიანი, ხარ ცდები? ბოლოში ნამდვილად ცდები, თუმცა აკაკი ასათიანი ნამდვილად. რაღაცა მიყიდა, მე მინახავს კოალიციის, ასე ვთქვათ, რაიმე სისტემაში, სტრუქტურაში, ქალბატონ გუგულისთან, როგორც ვიცი, ბატონ ბიძინას აქვს კონტაქტები და ამ წუთში რა მდგომარეობაში ნამდვილად ვერ გეტყვით, თუმცა ის შემიძლია გითხრათ, რომ ქალბატონი გუგული დღევანდელი მდგომარეობით რაიმე კოალიციურ აქტიურ საქმიანობაში ჩართული არ არის. რაც შეეხება დანარჩენებს, პარტიებს თუ კონკრეტულ ადამიანებს, როგორც გითხარით, ყველა თავის საქმითაა დაკავებული. მაგალითად კობა დავითაშვილი ძალიან აქტიურად მუშაობს, უკვე 2-3 კვირაა, ერთ-ერთი ძალიან სერიოზული მიმართულებით, ესა ჯანდაცვის. დისი? ჯანდაცვის მიმართულება. ჩვენ ამ სისტემაში არის დარგობრივი ჯგუფები, ექსპერტები და ასე შემდეგ, მაგრამ ამ ყველაფერს ჭირდება პოლიტიკური. და სად ჯანდაცვა? რა კავშირშია? აბა კობა და მაგალითად თავდაცვა, ტანკები? ხო, ესე თავდაცვის მინისტრობა ხომ უნდა დაეწერო. პოლიტიკურ ცხოვრებაში პოლიტიკოს, რომელსაც პრეტენზია აქვს პარლამენტში შევიდეს. ხო, ნუ ეხლა ეს ფერო ნებისმიერი, ნებისმიერი მიმართულებით ცოდნა და წარმოდგენა. როგორ მაგალითს გეუბნები? იგივე ზია ძიძიგური პიროვნულადაა თუ ჯგუფურადაა, გითხარით, ხელმძღვანელობს ძალიან სერიოზულ სამსახურს ამ რაიონული და საქალაქო შტაბების დაკომპლექტებაში. კი არა, ეს ვიცი. ასე შემდეგ. ხმები თუ გადანაწილდა? კოტებსაც შეეხება. კოტები არ განაწილებულა. ეს საკითხი არ დამდგარა. არ დამდგარა ძალიან მარტივი მიზეზის გამო, რომ არჩევნებამდე არის საკმაო დრო და ეს საკითხები გადაწყდება იმის კვალობაზე, თუ ვის რა პოტენციალი აღმოაჩნდება უკვე აი ამ ბრძოლაში ჩასართველად. მაგრამ ჩვენ მუდმივად დაკავებული ვართ ანალიზით, კვლევებით, მოსახლეობის განწყობებით, ამა თუ იმ რეგიონში, ამა თუ იმ თემაზე, ამა თუ იმ პიროვნებასთან დაკავშირებით.
ამიტომ ეს უფრო მუშა პროცესში გადაწყდება. კარგით, მადლობთ, მსმენელია ხაზე. საღამოში ღამე მშვიდობისა პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით. გამარჯობათ. გამარჯობა, ჩემო ნინო. მადლობთ. თქვენც გილოცავთ. დღეს საღამოში თქვენ უყურეთ მაესტროს? არა. არა? აი მე უყურე და გაოგნებული ვარ აზიზიას მეჩეთზე ისე დღეს ბატონმა ჩვენმა სამინისტრმა ნიკარურუამ გამოაცხადა ოფიციალურად რომ მოეწერება ხელი აზიზიას მეჩეთზე და რაზგოპის ბატონი დავითი. აი დამას მე ვიცოდი რომ სმენელი დამასწრებდა ამ კითხვის დასმას მე აუცილებლად დავი. ჩემო ნინო მე ბატონიდან დირეკავ. დიახ, დიახ. აუცილებლად გამჩეს პასუხი. აუცილებლად პირობას გაძლევთ რომ აუცილებლად ვის. ამაზე რა что они думают? კარგი, დიდი მადლობა, აუცილებლად გკითხა, მაგრამ აი სანამ ამაზე საუბარს დავიწყებდეთ, ნება მომეცით თქვენც და დათო მე მინდა გკითხო იმ 1.700.000 ხმაზე, რომელიც წინ ასარ უკვე ხელისუფლებას, ნუ როგორც მინიმუმ მილიონ ხმაზე ჯიბეში უდეს, რას აპირებს თქვენ? მოდი დავიწყოთ იქიდან, თუ 3.700.000 არის ჩვენთან ამომრჩეველი, რასაც აცხადებს ოფიციალურად ხელისუფლება. მაშინ გამოდის რომ მოსახლეობა რაღაც 7 მილიონამდე. აა, გასაგებია. თქვენ გონებს ამ პროცენტები თუ 60-55% მითუმეტეს რომ ბებერიერი ვართ, ამაზე ძალიან ხშირად გვაქვს ხოლმე საუბარი. აი ამ გამოთვლებით მიგვაჩნია რომ ყველაზე ცოტა მილიონი ხმა ამ ხელისუფლებას უკვე წინასწარ აქვს განაღდებული. ამასთან დაკავშირებით რას აპირებს ბატონო? თქვენ ძანებთ იმ ამომრჩევლებზე, რომელიც სიაში დაფიქსირებულია როგორც ამომრჩეველი, მაგრამ ფიზიკურად არ იმყოფება საქართველოში. არ არსებობს საერთოდ. აა, ხო, რამოდენიმე კატეგორია იქ ხო, რომელიც არ იმყოფება და ვიცით სად იმყოფება, რომელიც არ იმყოფება და არ ვიცით სად იმყოფება და რომელიც უბრალოდ არ არსებობს და წერია. აა, ამ საკითხზე ძგნებოდა სწორედ ჩვენი და ძალიან ბევრი სხვა პოლიტიკური პარტიის მსვლელობა აი ბიომეტრიული აღრიცხვის მონაცემებით. რომ ეს საკითხი გასწორებულიყო, ეს არ მოხდა. მეორე, ის კომისია, რომელიც შეიქმნა ხელისუფლების და რამოდენიმე პარტიის შეთანხმების შედეგად, რომელმაც სიები უნდა დააზუსტოს, ამ პრობლემას არ და ვერ ეხმიანება. მე საერთოდ ვერ ხედავ ამ კომისიის ფუნქციონირების, მაგრამ აი 100%-იცაც რომ შეასრულოს თავის საქმე საუკეთესო და ძალიან ხარისხიანად, მაშინაც კი ამ თემას ის ვერ ეხმიანება. დიახ. აქედან გამომდინარე, ჩვენ ცხადია, უნდა გქონდეს სხვა მექანიზმები ამ პრობლემისგან თავის დაცვის. მე ყველა დეტალს ახლა ვერ გავამხელ, იმიტომ რომ ხელისუფლება სწორედ იმითაა ცნობილი, რომ ესე ვთქვათ, ოპოზიცია თუ რამეს მოიფიქრებს, იმას მერე სხვა მხრიდან ჩაკეტავს. ჩვენ იურისტთა ჯგუფი, რომელიც ძალიან გამოცდილი და სერიოზული ადამიანებისგან შედგება, ამ თვეების განმავლობაში ამ თემაზეც მუშაობდა. ანუ სამართლებრივი თვალსაზრისით ჩვენ გვაქვს გამოვლენილი ის საშუალებები, რომელთაც ამას უნდა შევებრძოლოთ, ეს ერთი, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. მეორე, ამისთვის საჭიროა საკმაოდ ესეთი სერიოზული კომპიუტერული სისტემა, რომელთაც შესაძლებელია უკვე ამ ყველაფრის შედარება და აი ამ ალბი ჩანაწერების თუ უცხოეთში მყოფების და ასე შემდეგ, აქაც აღარ დავკონკრეტებია. ანუ რაღაც გარკული აღწერა ხო სტატისტიკური მონაცემები? დიახ, და მათი დამუშავება. იმიტომ რომ ჯერ კიდევ 2003 წელს აი ცნობილი პრობლემები რომ იყო ამჩევლთა სიებთან დაკავშირებით, მაშინ აცე მოხდა პირდაპირ ეთერში მიმართეთ მაშინდელ მინისტრ შინაგან საქმეთა ლაშა ტუღუშმა, გოჩაც კიტიშვილმა და მე ერთად აღმოჩნდით ეთერში და უთხარით აი განახეთ ის და ჩვენ ვიპოვით რა შეა დარღვევა. აქ ასე ვთქვათ, სიტყვაზე დავიჭირეთ მაშინდელი ხელისუფლება და დოკუმენტები რომ ნახეთ, იმ დოკუმენტებში უკვე ძალიან კაფიოდ გამოჩნდა რა იყო გაყალბების მექანიზმის სიების. ასე რომ ის კომპიუტერული სისტემა, რომელსაც ვამუშავებთ და საკმაოდ სერიოზული ხალხი მუშაობს ამაზე, ამას უზრუნველყოფს, მაგრამ არც ესაა საკმარისი. აუცილებელია მესამე კომპონენტი და ეს მესამე კომპონენტია ამომრჩეველთა აღრიცხვა ჩვენს მიერ. არის ეს ცნობილი ტერმინი კარდაკარი, როდესაც ყველა ოჯახის ჩამოვლა და ამორჩეველთა აღწერა ხდება. ჩვენ რესპუბლიკელებმა და თავისუფალ დემოკრატებმა თბილისის მასშტაბით ეს სამუშაოები ნოემბერ-დეკემბერში ნახევარზე მეტ უბნებში ჩავატარეთ და ეს მონაცემები გვაქვს.
აქედან და არჩევნებამდე კიდევ რამდენჯერმე ჩატარდება ამ ტიპის აღრიცხვა, იმისათვის რომ საბოლოოდ ჩვენ მივიდეთ ასეთ რეალობამდე. აი გახსოვთ ბოლო არჩევნებზე ეროვნულ მოძრაობას რომ ყავდა თავისი აქტივისტი ქალბატონები მობილიზებული, სიები რომ ეჭირათ. ვინ უნდა მოეყვანათ და რომ ჩვენ ამ არჩევნებზე გვეყოლება არანაკლები რაოდენობის ადამიანები, ასეთივე ქაღალდებით, ონ ჩვენს მიერ შესწორებული და ჩვენს მიერ აღწერილი მონაცემების საფუძველზე და ამ ქაღალდების მიხედვით მოხდება ყველაფრის გაკონტროლება საარჩევნო უბანზე. ეს არის ის, მე კიდევ ვიმეორებ, რომ ყველა დეტალს ახლა უბრალოდ არ ვიტყვი, იმიტომ რომ ხელისუფლება კონტრაგაცებს დაგეგმავს, მაგრამ ეს ამოცანები სრულდება და ეს ამოცანები მიიღება. მიგაშეთ რომ ეს იქნება საკმარისი, რათა აი ეს მილიონი ხმა თუნდაც განეიტრალოს. მოდი ასე ვთქვათ. მილიონი ხმა არ არის გასანეიტრალებელი, იმიტომ რომ ყველა ვინც უცხოეთშია წასული, მათ ხელისუფლება ვერ იყენებს თავისი მიზნით. ანუ მილიონი ხმაში არ არის საქმე. ჩემი აზრით, ჩემი დაკვირვებით, ხელისუფლებას აქვს დაახლოებით 350,000 ხმის იმედი, აი ამ გზით მოპოვებული. იმიტომ რომ უნდა გვაუწყდება, რომ ხელისუფლება სხვა გზითაც უზრუნველყოფს ხოლმე თავის ხმებს, ეს არის შეშინებული ხალხი. რამდენი მოსახლეობა ბატონო დავით საქართველოს? ეგ ვინ იცის ხალბატონი? დაახლოებით, არა, დაახლოებით. მე ასეთი ციფრის დასახელებისგან უბრალოდ თავს შევიკავებ, იმიტომ რომ ვეცე ციფს, რომელიც არის გამოქვეყნებული. 3 მილიონზე მეტია. მოსახლეობა კი ალბათ. 3 მილიონი. მოსახლეობა კი. და ეს არ არის ამორჩეველი, ხო? მოსახლეობა სხვა არის, ამორჩეველი სხვა არის. თავის არასრულწლოვანებით 3 მილიონზე მეტი უნდა იყოს ეს. მაგრამ სწორედ აი ამ ალტერნატიული აღრიცხვის შედეგები ამიტომაა საჭირო და აუცილებელი, რომ ჩვენ მივიდეთ ამ ტიპის მონაცემებამდე. არის კიდე სხვა კონკრეტული დეტალები, რომელზეც ვერ ვისაუბრებ, მაგრამ ამ თვალსაზრისით მინდა აი ამორჩეველი, რომელიც ამ თემაზე წუხს და მოქალაქე, მინდა ვთქვა, რომ სწორად წუხს, ეს ძალიან სერიოზული თემაა, მაგრამ ასევე მინდა ვუთხრა, რომ ამ პრობლემის მოგვარების ჯადოსნური მეთოდები არ არსებობს, თუ არა და ერთადერთი მეთოდი და გზა არსებობს, რომ ამ საკითხში ჩვენ ერთმანეთს უნდა დავეხმაროთ. როგორც ას გულისხმობ, ერთმანეთს დავეხმაროთში გულისხმობ იმას, რომ მაგალითად, როდესაც ჩვენი ოფისები და შტაბები დაიწყებენ ფუნქციონირებას, ჩვენ მივმართავთ ყველა მოქალაქეს, ვისაც ამისი დრო, ინტერესი და საშუალება აქვს. ყველაზე უკეთხო მათ თავად იციან მის სადარბაზოში, მეზობლად, აი კიბისუჯეთზე, იქეთ და აქეთ, ვინ ცხოვრობს და ვინ არ ცხოვრობს. ამიტომ ჩვენ გვჭირდება ასეთი ადამიანების დახმარება. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ხელისუფლებამ დაიწყო ნელ-ნელა ვიღაცების მიწერა სხვადასხვა ადგილებში, ცხოვრობს სამი კაცი, მიაწერს ორ კაცს. ამ ტიპის ინფორმაციის მოპოვებაში, როგორც გითხარი, ჩვენ გვექნება სტატისტიკური მონაცემების დამუშავების სისტემა, ჩვენივე აღრიცხვის მონაცემები, მაგრამ გვაქვს იმედი ელემენტარულად კეთილსინისიერი მოქალაქეების, რომლებსაც რომ ვეტყვით, რომ აგერ თქვენს მეზობლად 7 კაცი ცხოვრობს სინამდვილეში თუ 3, გვეტყვიან რომ 3 და მე შევძლებთ უკვე კონკრეტული პრობლემის გადაწყვეტას. მსმენელია ხაზე, გამამშვიდობისა პირდაპირ ეთერში ხარ თუ კაცრავად გალოდინეთ, გისმენთ? გისმენთ? ესე ძვირფას წუთებს გვაკარგინებთ. გისმენთ? გილოცავთ დღევანდელ. გილოცავთ მეც. და ამავე დროს შეგვამართ ბატონ დავით. რა თქმა უნდა. დავით, მოგესალმებით. მოგესალმებით. გილოცავთ, გილოცავთ რომაც. როდესაც იწყება? ვერ გავიგეთ. რა დაიწყება? გაითიშა? ვერ გავიგეთ. მონაწილეობა და თუ მიიღებს მონაწილეობას ბატონი ბიძინა. რაში? არის მოდა ქალბატონო, იქნებ გაიმეოროთ. პირველი მაინტერესებს, როდესაც იწყება აღრიცხვიანობა მოსახლეობისას სტატისტიკური. მეორე მაინტერესებს ის, როდესაც იწყება გასვლითი რეგიონებში, გასვლითი შეხვედრები ხალხთან და თუ მიიღებს ბატონი ბიძინა მონაწილეობას. მადლობა. ძალიან კონკრეტულად ვუპასუხოთ, იმიტომ რომ მეც დამიკრობდა კითხვები და ჩვენ ხოლმე დავწერთ. კიდე პირველი ინტერნეტ-აყურებლის კითხვაც დაგვრჩა ჩვენ. ხო, და აი ამიტომ ქალბატონს ვუპასუხოთ და მე აღრიცხვა მოსახლეობის და ამორჩევლის დაწყებულია, როგორც გითხარით უკვე ნაწილი სამუშაოების შესრულებულია,
მიმდინარეობს ამ მონაცემების დამუშავება და კომპიუტერიზაცია, იმიტომ რომ აი მილიონობით მონაცემს, რომელშიც ერთი ციფრი თუ განსხვავებულია, ის უკვე სხვა მორჩევლად ფიქსირდება, ამას ჭირდება სერიოზული გაცხრილვა. ეს მიმდინარეობს, მაგრამ თქვიდა კიდევ მეორე, ამ საკითხზე, ამ საქმეზე კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლები მინიმუმ 3ჯერ არჩევნებამდე მიაკითხავენ თითოეულ მოქალაქეს და თითოეულ ოჯახს. ის რაც, ასე ვთქვათ, ველზია შესასრულებელი საქმე და რასაც მხოლოდ კომპიუტერით ვერ გააკეთებ. მეორე კითხვა რაც შეეხება გასულები როდის დაიწყება, გითხარით რომ ამ კვირის განმავლობაში უკვე 10 რაიონში და ქალაქში დაფუძნდა ოფისი და ამ ოფისების დაფუძნებაზე გასულები იყვნენ კოალიციის შემოვალი პარტიების წარმომადგენლები, ლიდერები, აქ ჩვენ უკვე ერთიან ოფისებს ვქმნით, ამიტომ პრაქტიკულად ყველგან 3-4 სხვადასხვა ჯგუფის წარმომადგენელი ჩადის. რაც შეეხება უშუალოდ ბატონი ბიძინას გასვლებს რაიონებში, სოფლებში, მან გააკეთა განცხადება, რომ არჩევნებამდე ის ჩავა ყველა რაიონში და ქალაქში და ყველგან შეხვდება მოსახლეობას. ამასობაში მან ეს უკვე დაიწყო, გუშინ იგი იყო გასული მცხეთაში, სადაც შეხვდა ადგილობრივ მოსახლეობას ჩვენს ოფისთან შეკრებილებს. შემდგომ იგი გაემგზავრა საგარეჯოში, საგარეჯოში იყო ასევე მისი შეხვედრა ადგილობრივ მოსახლეობასთან, ჩვენ პარტიების და კოალიციის აქტივისტებთან და იგი მან ასევე მოინახულა გუშინვე ერთი მორიგი მსხვერპლი ამ ხელისუფლების, პედაგოგი, რომელიც კაკაბეთის საშუალო სკოლაში ასწავლიდა, რომელმაც რამოდენიმე დღით ადრე მადლობა მიიღო კარგი მუშაობისთვის, მაგრამ როდესაც გამოავლინეს, რომ ის სწორედ ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის მხარდამჭერ ხელმოწერებს აგროვებდა, ამის გამო ის სკოლიდან დაითხოვეს. ბატონმა ბიძინა მოინახულა ეს ქალბატონი, რომელსაც სხვა ჯანმრთელობის პრობლემაც ჰქონდა, მაგრამ ახლა კარგათაა და მალე დაბრუნდება მწყობში, იგი მას ოჯახში ესტუმრა. ასე რომ ბატონმა ბიძინამ ეს დაიწყო, მაგრამ ამასობაში ბატონი ბიძინა ყოველდღე ვერ იქნება გასული, რა თქმა უნდა, ქალაქებში და რაიონებში, იმიტომ რომ ბევრი სხვა საქმე. ივლის რაიონებში და ხალხში ხდება. დადის, შეგვიძლია ვთქვათ. ბატონო დავით, რა განაპირობებს რესპუბლიკელების პოზიციას აზიზიეს მეჩეთთან დაკავშირებით? როგორც ვიცით, მურმან დუმბაძის განცხადებით, მასთან აი ეს რაღაცა უთანხმოება მას რესპუბლიკურ პარტიას სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით მოუვიდა. რა ხდება, რატომ ხართ მომხრე, რა პოზიცია გაქვთ საერთოდ ამასთან და სანამ ამაზე აი ვთქვით, რომ რატომ ხართ მომხრე, იქნებ ძანოთ აი თქვენ როგორც ჟურნალისტ ინფორმირებულ ადამიანს, ასევე მოსახლეობაში, აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რისი მომხრე ვართ ჩვენ? აი როცა ბძანებთ, რომ რატომ ხართ მომხრე, იქნებ აი მითხრათ, რისი მომხრე ვართ და რატომ უნდა აშენდეს თუ არა აზიზიეს მეჩეთი, სახელობის მეჩეთი ბათუმში იმ ადგილას, ან საერთოდ ბათუმში? არა, ჩვენ პასუხი ასეთია და ყოველთვის ასეთი იყო. რესპუბლიკელების პასუხი ასე ამ თემაზე იყო ძალიან კაფეო და ნათელი და ბატონი მურმანიც, სხვა შორის თავის დროზე, დაახლოებით ერთი წლის წინ, როდესაც პარტიიდან მისი გარიცხვის საკითხები ხილებოდა, თავადაც ამბობდა, რომ მე ვეთანხმები პარტიის პოზიციას. და გაახმოვანეთ? გავახმოვანე, დეტალურად გავახმოვანე და ასე ვთქვათ, თანმიმდევრულად. და დავიწყებ იმითი, რომ მე ახლა რასაც ვიტყვი, ეს არ არის ჩემი სიტყვები დღეს. ეს არის ჩემი ხელმოწერით გაკეთებული განცხადება და მე ამ შემთხვევაში მოქმედებდი როგორც რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე, რომელსაც უფლება მაქვს გავაკეთო განცხადება პარტიის სახელით, იმიტომ რომ ეს განცხადება იყო განხილული და ასე ვთქვათ, შეთანხმებული პარტიის ხელმძღვანელებთან და პარტიის წევრებთან, საკმაოდ ფართო წრესთან. ეს განცხადება დაიბეჭდა გაზეთ რეზონანსში 2011 წლის 5 მარტს. ეს განცხადება მე თან მაქვს ამ წუთში. თუნდაც წავიკითხავ, რომ ერთხელ და სამუდამოდ ამ თემაზე, აი თქვენთვისაც ნათელი იყოს ჩვენი პოზიცია და ყველასთვის ვინც ამ საკითხს ამ საკითხს ძალიან კარგად დავწერთ. ეხიანება. და ჩვენ Skype-ით ჩართვა ესე ელოდები, მაგრამ მოდით მოусმინეთ, ბატონ დავის დარწმუნებული ვარ, თქვენთვისაც საინტერესო იქნება. გისმენთ? ზოგიერთი პრინციპული მოსაზრება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების თაობაზე საქართველოსა და თურქეთ შორის მიმდინარე მოლაპარაკებებთან დაკავშირებით. ეს არის 4 მარტი 2011 წელი. ნება მომეცით ორი გვერდია და მალე წავიკითხე. მალე წავიკითხე.
საქართველოს სახელმწიფოებრივი საშინაო და საგარეო გარანტიების ფორმირების პროცესი რთული და წინააღმდეგობრივია. ამიტომ ყველა მიმდინარე სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის საკითხის გადაწყვეტა განსაკუთრებულ სიფრთხილეს და სტრატეგიულ გააზრებას მოითხოვს. დღეისათვის არსებობს ფართო საზოგადოებრივი კონსენსუსი იმის თაობაზე, რომ თურქეთთან კეთილმოზობლური და მეგობრული თანამშრომლობის გაღრმავება ქვეყნის უმნიშვნელოვანესი სტრატეგიული ინტერესია. ყველას კარგად გვესმის ისიც, რომ რავლისმომცველ სახელმწიფოთა შორის ურთიერთობებში ყველა ქვეყანა საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე მოქმედებს და არსებობს საკითხები, რომელთა თაობაზე ქვეყნებს განსხვავებული ხედვები და ამოცანები შეიძლება აღმოაჩნდეთ. მეგობარი ქვეყნები ვალდებულნი არიან მაქსიმალურად გაითვალისწინონ ერთმანეთის ინტერესები და ეძიონ ურთიერთმისაღები კომპრომისები. ქართული სახელმწიფოს მოვალეობა, ეროვნული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების მოვლა პატრონობა და მომავალი თაობებისთვის მათი შემონახვა. განსაკუთრებული ზრუნვის საგანი უნდა იყოს სხვა ქვეყნების ტერიტორიაზე მდებარე ძეგლები, რომელთა დაცვა და მოვლა პატრონობა ხშირად პოლიტიკური კონიუნქტურის გამო რთულდება. ამიტომ მივესალმები საქართველოს მთავრობის მცდელობას თურქულ მხარესთან მიაღწიოს შეთანხმებას ისტორიული ტაო-კლარჯეთის ტერიტორიაზე არსებული ქართული კულტურის ძეგლების დაცვის თაობაზე, რაც მრავალი ათეული ასეული წლის განმავლობაში მიუღწეველ ოცნებად რჩებოდა. ჯერჯერობით ამას ყველა გეთანხმებათ აბსოლუტურად. აღნიშნული შეთანხმების მიღწევა განსაკუთრებით საშური საქმე ხდება ძეგლების მძიმე მდგომარეობის გათვალისწინებით. ბუნებრივია, რომ მოლაპარაკების პროცესში თურქულმა მხარემ გამოთქვა ინტერესი საქართველოს ტერიტორიაზე არსებული იმ ძეგლების დაცვასთან დაკავშირებით, რომლებიც მას თავის მხრივ მიაჩნია განსაკუთრებული კულტურულ-ისტორიული ღირებულების მქონე. ქართულმა მხარემ გულდასმით უნდა განიხილოს ყოველი კონკრეტული საკითხი და გადადგას გონივრული და დასაბუთებული შემხვედრი ნაბიჯები. ამასთანავე, სახელმწიფოების შეთანხმება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვის თაობაზე არ უნდა ითვალისწინებდეს სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე ისტორიულად არსებული და დროთა განმავლობაში განადგურებული ძეგლების ადგილზე მსგავსი შენობების ხელახლა აშენებას. ვთვლი, რომ ამგვარი პრეცედენტის დაშვება საქართველოს მრავალ პრობლემას შეუქმნის საერთაშორისო ურთიერთობებში, ისევე როგორც მსოფლიოში მრავალ სხვა მეზობელ ქვეყანას იგი მიიყვანდა სერიოზულ გართულებებამდე. სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე ისტორიულად არსებული და სხვადასხვა მიზეზით განადგურებული ძეგლების ხელახლა აშენება იძენს უფრო პოლიტიკურ, ვიდრე კულტურულ დატვირთვას. ახლიდან შექმნილი ძეგლის ასლი არის ასლი და არა ძეგლი. შესაბამისად, ასეთი ქმედებით კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს კი არ ვიცავთ, არამედ პოლიტიკური ისტორიის კონკრეტულ მომენტს ვუდგამთ ძეგლს. პოლიტიკური ისტორიის ესა თუ ის მომენტი კი მეზობელი სახელმწიფოებისთვის ზოგჯერ ერთნაირად საამაყოა, ზოგჯერ ერთნაირად მტკივნეული, ხოლო უფრო ხშირად ერთისთვის საამაყო და მეორესთვის მტკივნეული. სახელმწიფოს და ეკლესიის გამიჯვრის ფუნდამენტური პრინციპის შესაბამისად, სახელმწიფოთა შორის შეთანხმების საგანი არ უნდა იყოს ისეთი რელიგიური საკითხები, როგორიცაა რელიგიური საკულტო დაწესებულებების შექმნა ან გაუქმება. სახელმწიფოთა შორის შეთანხმებით რელიგიური დაწესებულების სტატუსის განსაზღვრა ან გარანტიების დაწესება რელიგიურ დაწესებულებას ძენს პოლიტიკური რელიგიურ შინაარს. ისტორია და თანამედროვე კი ცხადყოფს, რომ სახელმწიფოების პოლიტიკური ურთიერთობები უაღრესად ცვალებადი ხასიათისაა და კრიტიკულ ვითარებაში სახელმწიფოები რელიგიურ ორგანიზაციებს ხშირად პოლიტიკის ინსტრუმენტად განიხილავენ. ამიტომ რელიგიური დაწესებულებების ფუნქციონებასთან დაკავშირებული საკითხები აღმსარებლობის თავისუფლების ფუნდამენტური პრინციპის გათვალისწინების უნდა დარეგულირდეს შესაბამისი იურისდიქციის მქონე რელიგიური ორგანიზაციების მიერ და არა სახელმწიფოების შეთანხმებით. სრულიად განსხვავებული საკითხია ქვეყნებს შორის კულტურული თანამშრომლობის თემა, რომლის ფარგლებში შესაძლოა დაიდოს შეთანხმებები კულტურის ცენტრების, მუზეუმების, საგანმანათლებლო თუ სახელოვნებო დაწესებულებების შენებლობის და ფუნქციების შესახებ. ამგვარი კულტურული დაწესებულების დანიშნულებიდან გამომდინარე, მათი განთავსების ადგილი, პირობები, არქიტექტურული თუ სხვა მნიშვნელოვანი საკითხები უნდა შეთანხმდეს შესაბამის ადმინისტრაციულ ერთეულებთან.
შესაბამისად ამგვარი საკითხები საქართველოს და თურქეთ შორის მიმდინარე მოლაპარაკებების დროს უნდა გადაწყდეს ძეგლების დაცვის საკითხისგან სრულად განსხვავებული პრინციპებით და მექანიზმებით. დრო დაგალეთ ხო? ეცას არა, არ დაგიღალე უბრალოდ დრო და საქართველოსი მართლმადიდებლური ეკლესიის რელიგიური დაწესებულებების გვერდით ფუნქციონირებს სხვა რელიგიების საკულტო დაწესებულებები. ისევე როგორც სხვადასხვა ქვეყნებში არსებობს და იხსნება ქართული მართლმადიდებლური ეკლესიები. ცხადია, სახელმწიფოები თავიანთი დიპლომატიური წარმომადგენლების მეშვეობით შეიძლება დაეხმარონ უცხოეთში მცხოვრებ მორწმუნეებს თავიანთი რელიგიური მოთხოვნილებების დაკმაყოფილებაში, ისე როგორც ამას აკეთებს საქართველოს საელჩოები სხვადასხვა ქვეყნებში. ეს პროცესი შეუქცევადია, იგი უნდა გაგრძელდეს ამა თუ იმ რელიგიური თემის მოთხოვნილების და შესაძლებლობის მიხედვით და სახელმწიფოების მინიმალური მონაწილეობით. დათო, პირდაპირ უნდა აშენდეს თუ არა? მიუმეტეს აქედან გამომდინარე. რაც წავიკითხე. რაც გასაგებია, რაც წავიკითხე. დიახ. აქედან რა გამომდინარეობს ჩემთვის? დიახ. ოშკის და სხვა ძეგლების გადასარჩენად საქართველოს ხელისუფლებამ აუცილებლად უნდა მიაღწიოს შეთანხმებას თურქეთთან. მე მგონია, რომ ეს უნდა იყოს დღევანდელი მთავრობის და მომავალი მთავრობის პრიორიტეტი. მეორე, შეთანხმებას გასაკითხში, რომ ჩვენ გადავარჩინოთ ჩვენი ძეგლები. ხო, მაგას ვაპარაკობ, აი ეს წავიკითხე. დიახ, დიახ, დიახ. ამასობაში ამ შეთანხმებით დაუშვებლად მიგვაჩნდა და დღესაც მიგვაჩნია რაიმე რელიგიური დაწესებულების, ანუ მეჩეთის, მეჩეთის, ეკლესიის, სინაგოგის, არ ვიცი ის რა ქვია, პაგოდის და ასე შემდეგ, რელიგიური საკულტო დაწესებულების შენებლობის ფუნქციონირების გახსნის, დახურვის, აკრძალვის ნებას დაწესებულების მიმაჩნია მიუღებლად. მიმაჩნია მისაღებად და აგერ ერთი წლის წინაც მიმაჩნია ეს მისაღებად, თუ თურქეთი ამბობს, რომ მე იმის სანაცვლოდ, რომ თქვენ აქ ამ ძეგლებს აღადგენთ და მოვლაპატრონობას გასცემთ, რომ ბათუმში, აჭარაში, არ ვიცი ახალციხეში, თბილისში გვინდა კულტურული დანიშნულების, არა რელიგიური დანიშნულების შენობის აგება, რომელშიც თავს მოიყრის, მე არ ვიცი, სამუზეუმო ექსპონენტები, რომელიც იქნება საგანმანათლებლო კულტურული კერა, სადაც ადამიანები შეიკრიბებიან და არ ვიცი რაღაცა მორი ქვეყნის ურთიერთობებზე, წარსულზე, მომავალზე იმსჯელებენ და ასე შემდეგ. მიმაჩნია, რომ ეს არის დასაშვები. კარგი, ის რაც არის დღევანდლამდე ამ პრობლემის სათავე, ესაა ხელისუფლების მხრიდან ამ საკითხებით მანიპულირება, ინფორმაციის გამოშვება სხვადასხვა დოზებით და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მიმართულებით და დღემდე ჩვენ არ ვიცით რაზე აპირებს ხელმოწერას ხმა მთავრობა. ამიტომ აქ ჩემთვის დღეს მე ვხედავ ორ პრობლემას. ერთი, ხელისუფლებამ სანამ რამეს ხელს მოაწერს, კეთილი უნდა ინებოს და ეს გამოაქვეყნოს, რომ ჩვენ ნახოთ რას აწერს ხელს, იმიტომ რომ ხან ამბობენ, რომ ეს არ არის რელიგიური დანიშნულების ობიექტი და ეს არის მუზეუმი და არ ვიცი კულტურის ცენტრი, ხან ამას ეძახიან მეჩეთს. და დღევანდელ გავრცელებულ მაშინ ეს იყო მეჩეთი. ეს ერთი სერიოზული პრობლემა. ეს ერთი სერიოზული პრობლემა. მეორე სერიოზული პრობლემა, არანაკლებ სერიოზული პრობლემა. ეს არის ამ საკითხის გამო და ამ საკითხის გარშემო ატეხილი იმ ტიპის აჟიოტაჟი, რომელსაც ამ საკითხზე მსჯელობაში შემოაქვს ისეთი თემები, როგორიცაა დამპყრობელი, რომელსაც დღესაც აქვს რაღაცა მისწრაფებები. შემოაქვს ის ძალიან ფაქიზი და დელიკატური პოლიტიკურ საკითხებზე უპასუხისმგებლო მსჯელობები, რომელმაც შესაძლოა ჩვენ ოშკიც, ასე ვთქვათ, დაგვავიწყოს და იქამდეც ვერ მივიდეთ და კიდევ უფრო გართულდეს ჩვენი მდგომარეობა თურქეთთან დაკავშირებით. თურქული პოლიტიკა არის თუ არა? არა მხოლოდ ჩვენი ხელისუფლების, თურქეთის პოლიტიკაც არის თუ არა? მის ინტერესში რა თქმა უნდა შედის თუ არ მიგაჩნიათ რომ შედის? რა შედის? დღეს ძალიან სერიოზული პრობლემაა აჭარაში. თურქეთი არის სახელმწიფო. დიახ. რომელსაც აქვს თავისი ინტერესები. იმპერიული სახელმწიფო. რა თქმა უნდა. დიახ. სომხეთი არის სახელმწიფო, აქვს თავისი ინტერესები. არა ყოველთვის თანხმები. თურქეთი ნატოს წევრი ქვეყანა. რა თქმა უნდა. აზერბაიჯანი არის სახელმწიფო. მას აქვს თავისი ინტერესები. საზღვრესთან დაკავშირებით პრობლემები გვაქვს. დიახ. რუსეთი არის სახელმწიფო. საქართველოს მესამედი წაღებული აქვს. დათო, ამიტომ ჩვენი პოზიცია რესპუბლიკელების იყო და რჩება ასეთი. ამ საკითხით სპეკულირება და პოპულიზმი, რომელმაც შესაძლოა გაცილებით მეტ პრობლემამდე მიგვიყვანოს
და ამ თემასთან დაკავშირებით იმის წამოწევა თურქეთი ჩვენს იმას აპირებს თუ ამას აპირებს, ამიტომ ეს ასე უნდა ვქნათ თუ ისე უნდა ვქნათ. ეს არის უკიდურესად უპასუხისგებლო ახლომხედველი პოზიცია. როდესაც ადამიანების ერთი ნაწილი იგნორირება მოახდინოთ ამ დროს იგნორირება მოეწეროს და იგნორირება კი არ უნდა მოახდინოთ, პრობლემა უნდა მოვაგვაროთ. იმიტომ რომ როდესაც მოქალაქეებისთვის, ჩემი თანამემამულეების ერთი ნაწილისთვის საკითხი აქამდე დაიყვანება, რომ ოღონდ თურქეთმა არაფერი არ ააშენოს ბათუმში და რაც უნდა ის მოსვლია ოშკს და იქ სხვა ძეგლებს, ეს არის მიუღებელი. რა თქმა უნდა, ეს არის მიუღებელი. ამიტომ ჩვენი ამოცანა უნდა იყოს იმ ძალიან სერიოზული ძეგლების გადარჩენა. სწორედ იმ ძეგლების გამოა ჩვენი იდენტურობა და ჩვენი, ასე ვთქვათ, სიამაყე იმასთან დაკავშირებით და იმავე თურქეთთან დაკავშირებით. ჩვენი პოზიციები და ჩვენი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება მათთან იმ ძეგლების არსებობის გამოცაა. ამიტომ მე ვერ მივიღებ ამ ადამიანების მსჯელობას, რომ ოღონდ არაფერი არ აშენდეს და იქ რაც გინდა ის მოხდეს. არც იმ ადამიანებს ვეთახმები, რომლებიც ამბობენ, რომ რაც გინდა აშენდეს, რა დანიშნულებითაც არ უნდა აშენდეს, სადაც არ უნდა აშენდეს, ეს არაა პრობლემა. იმ ადგილზე, სადაც საერთოდ საუბარი იყო აზიზეის მეჩეთის თემაზე, იმ ადგილზე ის საფლავები, მათი გათხრა და მათი საერთო თამთების წამოწევა. ვისი გაკეთებულია ბათუმელებმა კარგად იციან. და ვინ ხელმძღვანელობდა იმ გათხრას? ვინ? ირაკლი ჩავლეიშვილი, დავით ბერძენიშვილი. ამიტომ ის ჭორები იმის თაობაზე, რომ თითქოს ეს ადამიანები ოდესმე უშვებდნენ იმ ამბავს, რომ ამ ადგილზე არათუ მეჩეთი ან რაიმე სხვა, რამე საერთოდ ის და აშენდეს, გინებავთ, ცათამბჯენის შენობა და ახალი სასტუმრო. ეს არის უბრალოდ ტყუილი. ამიტომ ამ საკითხებთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როდესაც საქმე ეხება რელიგიურ თემებს, როდესაც საქმე ეხება დაძაბუნებული ქვეყანას, საქართველოს და მის ურთიერთობას მომძლავრებულ და საკმაოდ სერიოზულად მომძლავრებულ თურქეთთან, ჩვენი მხრიდან გულის მოსაფხანი ჩქმეტები და ბწკენები და ჩხლეტები, ეს არის დამღუპელი ქმედება და კარგად დავფიქდეთ, არ მივიღოთ რაღაცა ძალიან სერიოზული, ახლა უკვე არა ჩდილოეთ და არამედ სამხრეთ. დიახ, დათო, სამწუხაროდ ჩვენ დრო ამოიწურა, ჩვენ უკვე გადავაცილეთ. მოდი ესე შევთანხმდეთ, თუ შეიძლება რამდენიმე დღეში ჩვენ დღეს არ გვეყოთ, რომ აშკარად არ გვეყოთ დაგვრჩა თემები. მე იმედი მაქვს, რომ მიიღებთ მოწვევას და ამ საკითხზე ვისაუბრებთ უფრო დეტალურად და უფრო ღრმად. რისი დრო და საშუალებაც გვექნება სიამოვნებით. დიახ, დიდი მადლობა, რომ მოგზანდით. გმადლობთ, რომ გვისმინეთ და გვიყურეთ. მომავალ შეხვედრამდე.